მჯერა, რომ საუკეთესო მამა ვიქნები მომავალში და ყველაფერს გავაკეთებ. თუ ჩემი მეუღლებისთვის მე არ ვიყავი ღირსეული მეუღლე, მე მჯერა, რომ ჩემი შვილებისთვის ღირსეული მამა ვიქნები. მაყურებელმა რომელი ბონდაც გაიცნო, რეალურად იმ ბონდას უკან დგას ადამიანი, რომელსაც არაერთი ტრაგედია გაიარა ცხოვრებაში. ეს ტრაგედია იწყება დიდი სიყვარულის ბრძოლაში და დღემდე ვფიქრობ მაგ სიყვარულს ვებრძვი. დღეს ძალიან მტკივნეულია იყო დრო, როცა 12 წლის განმავლობაში ვიყავი იმ ჩემ ოცნების ქალთან ერთად, რომელიც ღმერთმა მარგუნა მასთან ერთად ფანტასტიკური ვაჟი, რითაც ძალიან ბედნიერი ვარ. და დღეს ის სიყვარული მტკივა, ერთ დროს თუ ვიყავი მე ძალიან ბედნიერი იმ სიყვარულით და იმ სიყვარულის უბრალოდ დავფრინავდი და ვერ ვგრძნობდი იმ თითოეულ ტკივილს, რასაც გავდიოდი ამ 12 წლის განმავლობაში. დღეს შემიძლია ვთქვა, რომ იმ თითოეულ წამის მადლიერი ვარ და თან მტკივა და თან მიხარია. ერთმანეთის ბრძოლაში ვიყავით, ერთმანეთის სიყვარულს ვეფიცებოდით, მაგრამ ამ დროს ერთმანეთის სიყვარულს არ ვარგებდით, მე ესე ვიტყოდი ამ გადმოსახედით. ორივე ხელოვანი ვიყავით და არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ის ერთ-ერთი განუმეორებული და გამორჩეული არტისტია დღესდღეობით ჩემთვის საქართველოში. და ვფიქრობ, იმდენად ძალიან მინდოდა, რომ ისი წარმატება და იმდენად მინდოდა, რომ ის ყოფილიყო ბედნიერი, რომ ამ ბედნიერების მიცემაში და თავისუფლებაში მე ის დავუკარგე რეალურად. სცენაზე დავინახე პირველად. ჩემი განცნობას ვიტყოდი, მე ვიყავი მერვე კლასში, როცა დავინახე პირველად და მაშინ ვთხოვე ღმერთს, რომ თუ ოდესმე გადავწყვიტო, რომ ცოლი მოვიყვანო, გთხოვ, ამაზე ლამაზი ქალი არ იყოს ჩემი ცოლი და ძალიან ბევრი წლის შემდეგ შემთხვევით შევხვდით თბილისში. და არასდროს არ დამოვიწყდება ის ემოცია, როცა ის დავინახე. და ზუსტად იმ ემოციამ მომცა ის ძალა და თითოეული წარმატება, რომელიც ცხოვრებაში მივაღწია, ზუსტად იყო ის გრძნობა, რომელიც გრძნობითაც მე დავიწყე მასთან ერთად ურთიერთობა და მაშინ ვიყავი სტუდენტი და თან ხელფასი მქონდა 115 ლარი. და 115 ლარით ავაგეთ რეალური ცხოვრება, რომელიც დღეს უბრალოდ კადრები დარჩა. ვერ უპატიობს საკუთარ თავს ის არის, რომ არა ნარკოტიკი, რომ არა მარიხუანაზე დამოკიდებულება, დარწმუნებული ვარ მე ჩემს ოჯახს ვერ დავამგრევდი. ჩემი სიყვარული არ მომცემდა მაგის უფლებას. მაგრამ ზუსტად ჩემი სიყვარული და ჩემი გრძნობა და ჩემი ყველაფერი შეეწირა ამ ნარკოტიკზე დამოკიდებულებას, მაგრამ დღეს მე იმით ვარ ბედნიერი, რომ მე დღეს იმ გამოცდილებით, იმ წარე და ჯოჯოხეთიდან გამოვლილი გზით მე უკვე დღეს ადამიანებს ვეხმარებ, იმ ადამიანებს, ვინც ჩემ გზას გადიან. და ჩემ 12 წლიან ურთიერთობამდე მქონდა პირველი ქორწინება ჩემი ქალიშვილის დედა. სულ ორი ქორწინება მქონდა ცხოვრებაში. ძალიან მძიმე და ძალიან რთული გზა გამოვიარე. დღეს ძალიან მიჭირს ამ თემაზე საუბარი, მაგრამ მინდა რომ თითოეულ ადამიანს მიმართო და იმიტომ საუბრობ ჩემ ცხოვრებაზე ხმამაღლად, რადგან თითოეულმა ადამიანი ვალდებული ვართ, როცა პასუხისმგებლობას სიყვარულზე ვიღებთ, ბოლომდე გავუფრთხილდეთ. და ყველაზე დიდი პრობლემა დღევანდელ 21 საუკუნეში ყველაზე დიდი პრობლემა თუ დღეს წყვილი ინგრევა, იმიტომ რომ ერთმანეთთან საუბარი არ ქონდა ჯანსაღი. მიუხედავად იმისა, ჩვენ ძალიან თავისუფლები ვიყავით და სანამ მან ჩემზე ყველაფერი იცოდა აბსოლუტურად, ვიტყოდი რომ ყველაზე ჩვენი დიდი შეცდომა ის არის, რომ ჩვენ არ დავჯექით და არ ვესაუბროთ გულწრფელად. პრემიერის წინა დღეს წამივიდა გულის სცენაზე და გავითიშე. და მაშინ გავიგე რეალურად, რომ მქონდა სიმსივნე. მანამდე მალავდი, მქონდა მაღალი სიცხეები, მაგრამ იმდენად პრემიერას ვემზადებოდი თეატრში, მაგ დროს პანტომიმის სახელმწიფო თეატრში მუშაობდი ამინა შალიკაშვილთან. და იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ვერ წარმოვიდგენდი თუ ამ დონეზე მძიმე დაავადებას უნდა მებრძოლა, ამ მძიმე დაავადებისთვის უნდა მებრძოლა. და პრემიერის წინა დღეს გავხდით ცუდად და ანალიზებრივ ჩავაბარე, მაშინ მითხეს, რომ სასწრაფოდ უნდა ან გამეკეთებინა ოპერაცია საქართველოში გამეკეთებინა, შეიძლება ვერ გადარჩენილიყავი, ამიტომ სასწრაფოდ მომიწია თურქეთში წასვლა და იქ გავეკეთე ოპერაცია.